საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში ევროპის ახალგაზრდული პარლამენტის მეათე ნაციონალური კონფერენცია დაიხურა. სესია სამ დღის განმავლობაში მიმდინარეობდა და მასში 130-მდე მონაწილე იყო. აქედან 100-მდე ქართველი დელეგატი და 40-მდე ევროპელი ოფიციალური პირი. კონფერენციაზე განიხილეს გლობალური სავაჭრო და ეკონომიკური პრობლემები, ასევე მათი გადაჭრის გზები. დღეს ევროპის ახალგაზრდული პარლამენტი საქართველო ატარებს თავის მეათე ეროვნულ შერჩევით კონფერენციას. ტარდება გენერალური ასამბლეა, სადაც ყავს 7 კომიტეტი, განვიხილავს 7 თემას და ჩართულია 130 ახალგაზრდა ევროპის სხვადასხვა ქვეყნებიდან.